Teşekkür ederim ve bundan sonraki ilişkilerde de ჩვენმა მეგობრებმა ტიკადან რომ შეხედეს ამ ჩვენ, თორემ რომ აქედან დავიწყეთ და დანარჩენი წინ წავიდნენ. სრული აღჭურვილი. İki tane olsaydı ne güzel dururdu değil mi? Şimdi öksüz gibi tek. სახლებს რო. კი. ჩემთვის დღევანდელი დღის მნიშვნელობა განსაკუთრებულია ეს იმის გათვალისწინებით, რომ ერთი მხრივ ეს საუბარია დღეს ვეტერანების მხარდაჭერაზე, მათი სოციალური საჭიროებების უზრუნველყოფაზე და მეორეს მხრივ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეს იმდენად, რამდენადაც საუბარია ჯანდაცვის მიმართულებით სერვისებით უზრუნველყოფაზე, ამ თვალსაზრისით სახელმწიფო დაწესებულების შესაძლებლობების გაუმჯობესებაზე. მობილური ამბულატორია, რომელიც უზრუნველყოფილია პირველადი სამედიცინო აპარატურით, რომ ნებისმიერი ავტონომიურად შეძლოს ჩვენი ვეტერანების და მაღალმთიან რაიონებში მაცხოვრებელი მოსახლეობის სამედიცინო უზრუნველყოფა. Gürcistan'da da 1994 yılından bugüne kadar eğitimden tarıma, sağlık projeleri, kültür projeleri bütün alanlarda projeler gerçekleştiriyoruz. Bugün de burada özellikle daha önce de birçok proje gerçekleştirdiğimiz Gazi İşleri Müdürlüğü'nde mobil teknik cihazlarla donatılmış mobil kliniğimizi takdim ettik. Sayın Bakan Bey'in,